ამოცანები, ხედვები, დამოკიდებულებები სრულიად ნათელია ზედაპირზე დევს და ნებისმიერი ქმედება, რომელსაც განახორციელებს საქართველოს სახელმწიფო ჩვენი სახელმწიფოებრიობის დაცვის და გამყარებისთვის, იქნება მათი მხრიდან აუცილებლად უარყოფითი შემოხვედრი ნაბიჯი. ეს ბევრი სხვადასხვა ქმედებაში შეიძლება გამოიხატოს, მაგრამ იმიტომ რომ რუსეთს რაღაცა არ მოსწონს, ჩვენ გულხელდაკრეფილი ვერ ვიჯდებით და ვერ გავჩერდებით. ყველა კრიტიკოსისთვის, ვინც საქართველოს ხელისუფლებას დღეს უმოქმედობაში დებს ბრალს იგივე გუშინ მომხდარ მოვლენასთან დაკავშირებით, ყველა მათგანისთვის თქვენი კითხვა არის პასუხი, რომ ჩვენ უმოქმედოდ არ ვართ პირიქით ისეთი ტიპის ნაბიჯებს გვაქვს, რომლის გადადგმაც ვერ გაბედა წინა ხელისუფლება მისი ხელისუფლებაში ყოფნის ვერც ერთ ეტაპზე. და კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ ქართული სახელმწიფოებრიობა და ჩვენი ქვეყნის თავდაცვიანობა გამყარდეს. ამას რა თქმა უნდა აღფრთოვანებული არავინ არ შეხვდება კრემლში, მაგრამ ამის გამო ჩვენ რა თქმა უნდა არ გავჩერდებით, იმიტომ რომ მთავარი ინტერესი, რომელიც ყოველ ჩვენგანს ამოძრავებს, არის ჩვენი ქვეყნის ინტერესები და არა ვიღაცის კაპრიზები ან ვიღაცის შიშები. ამიტომ გავაკეთებთ ყველაფერს, აბსოლუტურად ყველაფერს მიზანმიმართულად, ნაბიჯ ძალიან მშვიდად და ემოციების გარეშე, რაც საფუძველს ჩაუყრის ქართული სახელმწიფოს კიდევ უფრო მეტ სიძლიერეს. ძალიან დიდი მადლობა თინა ხიდაშელი იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამის შემდეგ გიამბობთ როგორ გადაურჩა ევროპა გახლეჩას. დაუბრუნდებათ უკანონო ჩამორთმეული 6 ავტომანქანა და 1 უძრავი ქონება მიწის ნაკვეთი. პროკურატურამ ქონების იძულებით ჩამორთმევის კიდევ 5 ფაქტი გახსნა. 2 მანქანა მაყიდია რა. ერთი უნდა პროკურორსო, ერთი მინდა მეო. უნდა რომ მოხდა საპროცესო გარიგება. ძვირად ღირებული საპროცესო გარიგებები და საჩუქრების სია. სეზონის სპონსორია რიკო კრედიტი. იპოთეკური სესხები 1.9%, ლომბარდი 1.9%. რიკო კრედიტი. კარგია, მომეცეთ. აგექცევე. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. აბარა. ზაფხულის გასართობი გადაცემების სპონსორია ჯეოსელი. საერთო ყველაზე იაფი ინტერნეტი როუმინგში მოულოდნელი ხარჯების გარეშე. ბავშვთა თვე GPC-სა და City Pharma-ს ქსელში. მთელი ივლისის განმავლობაში ყოველ დღე მიიღეთ 30%-მდე ფასდაკლება ბავშვთა პროდუქტების სრულ ასორტიმენტზე და უპრეცედენტო სამმაგი შეთავაზება პამპერსზე. GPC ფიზრუნო ციცოცხლეზე. ჯემფესტი წარმოგიდგენთ. Armin van Buren, David August, Sapphire Light, Mendy, Steve Schwartz, Ellen Elliott, Radio Slay, Luciano, W&W, Who Made Who, Maya Nida, Bukashe, Gemfest, Ozartis, Julia Bishop, Anaki. შეცვალეს სახურავი თვეში 49 ლარიდან. შეარჩიეს ზომა, ფორმა და ფერი. ნოვა იყიდე პირველისგან. თეგეტა მოტორსში გრანდიოზული გათამაშება პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. ყოველ დახარჯულ 100 ლარზე მიიღეთ გათამაშების 1 ბილეთი. თამაშდება Mazda 3, 2 საგზური მალდივებზე, 3 iPhone 6, 3 ლეპტოპი და სხვა 20,000-ზე მეტი პრიზი. ეს სვიტერზე უფრო მეტია. ეს ის სურნელი და კომფორტია, რომელიც მე ძალიან მომწონს. დამატებით თქვენს სარეცხ საშუალებასთან ერთად გამოიყენეთ Lenor X-ოვილის გამაძლიერებელი და ისიამოვნეთ გასაოცარი სურნელით და სინაზით. მამაკაცმა გარეცხა ეს Lenor უფრო მეტი ვიდრე სარეცხი. იყავით ჩვენი ერთგული. მიიღეს სესხი და ისერგებლე მზარდი 20%-მდე ფასდაკლებით ყოველი მომდევნო სესხის საკომისიოზე. ვიღუშჯი, ფული თანამედროვე ხალხისთვის. მხოლოდ ამ ზაფხულს დირსიში. ყველა სამოთახიანი ბინის მფლობელი დასაჩუქრდება ავტომობილით. დირსი, მოლოდინზე მეტი. დაგვირეკეთ 274-04-04. როცა სარგებლობთ ინტერნეტით იცოდეთ, არსებობს ვირტუალური საფრთხეები, რომლითაც ინტერნეტ თაღლითები სარგებლობენ. ინტერნეტში პროდუქციის შეძენისას კარგად დააკვირდით სად შედიხართ, რათა არ გახდეთ ყალბი საიტების მსხვერპლი. არ გახსნათ საეჭვო მეილები და შეტყობინებები. არავის ჩაუგდოთ ხელში პირადი და საბანკო მონაცემები, რადგან ეს ინფორმაცია საკმარისია თქვენი ფულის მითვისებისთვის. ინტერნეტ თაღლითები მზად არიან ისარგებლონ თქვენი ნდობით და უბრალოდ გაგძარცვონ. CERT.gov-ში თქვენი კიბერუსაფრთხოების გარანტი. გასაოცარი.
გაუჯერებელი. განუმეორებელი ემოციების დასაწყისი. ჩაერთეთ PSP-ს გათამაშებაში და მოიგეთ 60-ხიანი ბინა, ავტომობილი და 2000 ლარიანი ხელფასი 1 წლის განმავლობაში. ბედნიერი გაგრძელება იქნება 12 აგვისტოს. დიდი ხანია მანქანაზე ოცნებობ, მაგრამ თანხა არ ყოფნის? მთელი ოჯახის დანაზოგიც არ არის საკმარისი. ნუ კარგავ დროს, ისარგებლე მოგოს ავტოლიზინგით. არანაირი შეზღუდვა მანქანის წლოვანებაზე. ლიზინგის ვადა 72 თვემდე. მანქანის ღირებულების 90%-მდე თანხა იმავე დღეს და რაც მთავარია, ლარში. მოგო. ყველაზე მარტივი ავტოლიზინგი საქართველოში. მაგთის ოფისებში შეიძინე 4G მოწყობილობები, 4G USB მოდემი 105 ლარად, 4G უსადენო Wi-Fi მოდემი თვეში 16 ლარიდან და მიიღე საჩუქრები 1000 მეგაბაიტი და 20%-იანი ფასდაკლება ინტერნეტ პაკეტებზე პორტალიდან MyMakti მთელი ზაფხულის განმავლობაში. Vestel-ის ახალი თაობის მაცივარი ჯანსაღი ჰაერის დაბერვის ტექნოლოგიის მეშვეობით თანაბრად ანაწილებს სიგრილეს მთლიან მოცულობაზე, რითიც ხანგრძლივად უნარჩუნებს პროდუქტს ვიტამინებს და სასარგებლო თვისებებს. Vestel-ი 15 წელი საქართველოში. მაცივრების ყველაზე ფართო არჩევანი ახლა უკვე 5 წლიანი გარანტიით. საუკეთესო ხარისხი საუკეთესო ფასად. თუ ვინმე სასესხაფული, მნიშვნელოვანია რომ მას განუმარტო ყველაფერი. აი ეს არის თქვენი მეორე საფულე. გამოიყენეთ იგი. გონივრულად. ნეტკრედიტის ლოიალობის პროგრამა გთავაზობთ 5%-იან ფასდაკლებას ყოველ მომდევნო სესხზე. მაქსიმალური ფასდაკლება 30%. ნეტკრედიტი. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი. ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ლუდი კოზელი. იხარშება ჩეხეთის გულში 1874 წლიდან. საღამოს გასართობი გადაცემების წარმოდგენია პორტალი MyMakti. Maktis ოფისი შენს მობილურში. MyMakti უახლესი ტექნოლოგიები Maktis ხარისხით. ეს არის ქრონიკა 8-ზე. იძულებით ქონების ჩამორთმევის კიდევ 5 საქმე გახსნილად გამოცხადდა. საქმე ეხება ავტომანქანებსა და მიწის ნაკვეთს, რომელიც პროკურატურის ცნობით წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებმა მოქალაქეებს საპროცესო შეთანხმების სანაცვლოდ იძულების წესით აყიდინეს ან დაათმობინეს. ეს სქემა საზოგადოებისთვის უცხო არ არის, რადგან ანალოგიური საქმეები პროკურატურამ დაახლოებით 1 თვის წინაც გახსნა. დაზარალებულ მოქალაქეებს წინა შემთხვევების მსგავსად ჩამორთმეული ქონება ამჯერადაც დაუბრუნდებათ. დავით საგარელი გაკაცნობთ ქონება ჩამორთმეულ კიდევ რამდენიმე მოქალაქეს. მე არ მეგონა თუ საერთოდ დამიბრუნებდნენ რამეს რანდა. გიორგი რეხვიაშვილს საკუთრებაში 2 ავტომობილი დაუბრუნდა. როგორც თავად ამბობს, 4 წლის წინ მათ შესაძენად $60,000 გადაიხადა. შემდეგ კი პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს უსახსოვრა. ეს ყველაფერი მისი თქმით არა მადლიერების ნიშნად, არამედ შვილის გასათავისუფლებლად გააკეთა, რომელთანაც მოგვიანებით საპროცესო შეთანხმება გაფორმდა. დიდუბეთ ჩუღურეთის რაიონის მილიციის სამმართველოს უფროს სიდამონიძის მიერ რაღაც თანხაზე დამიწყო ლაპარაკი. მე რა ვიცი, არ ვიცი რაღაც ისენი და